ნიკუს, გამორა ბარში თითო კათხა დავლიოთ ბიჭებმა და მალევე დავიშავ. ბიჭებში ალბათ როგას გულისხმობ, რომელიც სამსახურიდან გამოაქვს. შენ ზარი გამომიშვი, ანუ ფული არც ერთს არ გაქვს და მე მომიწევს გადახდა. ა, თანგუში ნიკოლას დაშორდი. ლოგიკურად დღეს ძალიან დავთრები და ხვალდილით სამსახურში დამაგვიანდება. ამიტომ მოდი მე არ წამოყვებით და მშვიდად დავწვევი. შენ ხარ მომავალი ლეგენდა. ევროპა ბეთის პოკერ რუმში 1-დან 9 ნოემბრამდე. World Poker Tour-ი მათვის, ვინც პოკერით ცხოვრობს.